ბათუმის თოჯინების თეატრის საქმეზე ბრალდებული თურქეთის მოქალაქე დაკავებულია. ჰალილექსი, რომელსაც გამოძიება ალბინოისების გამოყენებით თეატრის ბიუჯეტიდან 86.663 ლარის მითვისებას ედავება, საქართველოს ინტერპოლის წითელი ცირკულარით 2014 წლის 20 აგვისტოდან იძებნებოდა. ჰალილექსი ასევე ბათუმის მერის კეთილმოწყობის სამსახურის ყოფილ უფროსთან ერთად სისხლის სამართლის პასუხისგებაში არის მიცემული. მას გამოძიება სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი დიდი ოდენობის თანხების თაღლითურად დაუფლების გამო ედავება. ამჟამად ჰალილექსის მიმართ კანონით გათვალისწინებული წინა საექსტრადიციო პროცედურები მიმდინარეობს.